თბილისის და ქუთაისის მერე ქართული ოცნების ხალხმრავალი შეკრება ოზურგეთში გაიმართება. კოალიცია გურიის მოსახლეობას ხვალ საღამოს შვიდ საათზე ოზურგეთში დრამატული თეატრის წინ ელოდება ოზურგეთის მიმართულებით ხალხმრავალი კოლონები დაიძვრება ჩოხატაურიდან და ლანჩხუთიდან. ხვალინდელ შეკრებაზე კოალიციის ლიდერი სავარაუდოდ მაჟორიტარობის კანდიდატებსაც დაასახელებს. ქართული ოცნება წინა საარჩევნო კამპანიას ოზურგეთში განაგრძობს. ხვალ 19 საათზე ალექსანდრე წუწუნავას სახელობის დრამატული თეატრის მოედანი კოალიციის მხარდამჭერთა მორიგი შეკრების ადგილი იქნება. თეატრის წინ სცენის მონტაჟი გვიან ღამით დაიწყება. იმის გამო, რომ აქციისთვის გამოყოფილ მოედანზე რეკონსტრუქცია მიმდინარეობს, სამშენებლო სამუშაოები სპეციალური ჯებირებით გამოიყოფა. მოსახლეობა საშუალება ექნება მთელი ამ ქუჩის პერიმეტრზე განთავსდეს და დაიკავოს ადგილი, იმიტომ რომ ჩვენ სიმართლე გითხრათ, ველოდებით ძალიან დიდი ოდენობა ადამიანებისას, ვინაიდან ინტერესი ძალიან დიდია გურიაში ქართული ოცნების მიმართ, კოალიციის მიმართ და ვფიქრობთ, რომ არამხოლოდ ეს მოედანი, არამედ მიმდებარე ქუჩებიც იქნება დაკავებული ჩვენი თანამოქალაქეების მხრიდან. დღეს დილიდან ოზურგეთში მყოფი ქართული ოცნების ლიდერები ადგილობრივთა პრობლემებს ისმენენ და ხვალინდელ აქციაზე ეპატიჟებიან. მოსახლეობასთან შეხვედრები აგრარული ბაზრით დაიწყო და ქუჩებში გასვლით გაგრძელდა. შეხვედრები სისტემატურად გრძელდება და მომავალშიც გაგრძელდება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავიდეთ რეგიონებში. ყველა მოქალაქემდე მივიტანოთ ის რეალობა, ის ამბავი, რაც დღეს ქვეყანაში ხდება, იმიტომ რეგიონებში თბილისი მაინც ასე თუ ისე ინფორმირებულია, რეგიონებში არის ინფორმაციის ვაკუმი. ძალიან დიდია ოზურგეთში კრიტიკული განწყობა ხელისუფლების მიმართ და დიდია მოლოდინი ქართული ოცნების და მისი ლიდერის ბიძინა ივანიშვილის მიმართ. ამიტომ აი ამ ხალხს ჭირდება ეხა დახმარება იმისთვის, რომ ჩვენ მას ვაჩვენოთ შესაძლებლობა უკეთესი ხვალინდელი დღის. ხვალ დღის პირველი საათიდან აქციის ორგანიზატორები მხარდამჭერებს ლანჩხუთისა და ჩოხატაურის რაიონებიდანაც ელოდებიან. კოლონებს თავად კოალიციის ლიდერები გამოუძღვებიან. შეიძლება ორი კოლონა გაკეთდეს, სამი კოლონა გაკეთდეს ერთ და იგივე მარშრუტზე, იმიტომ რომ შეზღუდულები არიან ტრანსპორტით, თვითონ ადგილობრივი მოსახლეობა აკეთებს ამის ორგანიზებას. გიხარია ქართულ ხალხს, გვაქვს მომავლის იმედი, გვაქვს რომ ვიცხოვრებთ ნამდვილად დამოუკიდებელ თავისუფალ საქართველოში. არ არის გამორიცხული, რომ ხვალინდელ აქციაზე გურიაში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატებიც დაასახელონ. დრამატული თეატრის წინ შეკრებილები გამოსვლებს თვალს მოედნის სხვადასხვა წერტილში დამონტაჟებულ ეკრანებზეც მიადევნებენ. ბიძინა ივანიშვილი რასაკვირველია გამოვა სიტყვით, იქნებიან სხვა გამომსვლელებიც. ჩვენ ვცდილობთ რაღაცნაირად, რომ ეს გამომსვლელები იყვნენ იმ კუთხიდან, სადაც არის აქცია, შესაბამისად უნდა ველოდოთ გურულებს, გამოჩენილ გურულებს, მაგრამ შეიძლება იყოს ადგილობრივი მოსახლეობიდანაც ვინმე. ქართულმა ოცნებამ წინა საარჩევნო კამპანია თბილისიდან დაიწყო. 27 მაისს კოალიციის მხარდამჭერები თავისუფლების მოედანზე შეიკრიბნენ. 10 ივნისს კი კამპანია ქუთაისში გაგრძელდა. როდის დასრულდება მოსამზადებელი სამუშაოები ოზურგეთში და რა განწყობა გურიაში ხალხმრავალი შეკრების წინ პირდაპირ ეთერში ოზურგეთიდან ნოდარ ჩაჩუას ვრთავს ნოდარ საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. სოფო მოსამზადებელი სამუშაოები გურიაში აქ თეატრის წინ მოედანზე ჯერჯერობით არ დაწყებულა. სავარაუდოდ ეს სამუშაოები გვიან ღამით დაიწყება. რაც შეეხება მოედნის იმ ნაწილს, რომელზეც რეკონსტრუქცია მიმდინარეობს, ჩვენ გავესაუბრეთ ადგილობრივ მცხოვრებლებს და როგორც ისინი გვეუბნებიან, რეკონსტრუქციის სამუშაოები დაახლოებით 3 თვის წინ დაიწყო, თუმცა ინტენსიური სამუშაოები სულ რამდენიმე დღის წინ დაიწყეს მუშებმა, რადგან დაახლოებით ორ თვეზე მეტი შეჩერებული იყო ეს სამუშაოები. დღეს ასევე გავრცელდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებითაც, რომ აქ ოზურგეთში გრიბოედოვის ქუჩაზე 3-4 სართულიან კორპუსში, რომლის სახურავიც არის საკმაოდ ცუდ მდგომარეობაში და ყოველი გაწვიმებისას ზედა სართულებს წყალი ჩადდით, დღეს იყოფებოდნენ ადგილობრივი გამგეობის წარმომადგენლები და მათ შეპირდნენ, რომ ისინი გადაუხურავდნენ ამ სახლს. ეს დაგვიდასტურეს, რა თქმა უნდა, ადგილობრივმა ცხოვრებლებმაც. ჩვენ ახლა შეგვიძლია თუ როგორი იქნება ხვალინდელი დღე, თუ რამდენ ადამიანს ელოდება ქართული ოცნება აქ გურიაში და ასევე როგორ მიდიოდა მოსამზადებელი სამუშაოები. გავესაუბროთ კოალიცია ქართული ოცნების ოზურგეთის ოფისის ერთ-ერთ ლიდერს, ბატონ თემურ სალუქვაძეს. მოგესალმებით, ბატონ თემურ. მოგესალმებით. როგორ მიდიოდა სამუშაოები ოზურგეთში, როგორ ანუ ინფორმირება ხალხის, როგორ იყო და რამდენად როგორია მუხტი თავად საზოგადოებაში, თუ შეგიძლიათ როგორ ვითქვათ? განწყობა არის საზეიმო.
ბატონი, ჩვენი ლიდერი ბატონი ბიზნაივანიშვილი ეწევა გურიას და ხვალ ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის როგორც გურულებისათვის, ასევე მთელი საქართველოსათვის. ხვალ გურია დააფიქსირებს თავის პოზიციას სააკაშვილისა და მისი რეჟიმთან მიმართებაში. ის ვარს ეტყვის აი ამ ხელისუფლებას და განწყობა არის საზეიმო, იმიტომ რომ ხვალ თითოეული გურული დააფიქსირებს ამას ოფიციალურად თავისი აი ამ მოედანზე მოგზანებით. და იცით თუ არა როგორი იქნება სცენარი ხვალინდელი დღის? არის თუ არა ცნობილი და ასახელებს თუ არა კოალიციის ლიდერი კანდიდატებს? მსგავსი რამ მოხდა ქუთაისშიც, მან დაასახელა კანდიდატები იმერეთის რაიონში და მოხდება თუ არა ეს დეტალები ჩვენთვის ცნობილი არ არის. ეს თვითონ ალბათ მათ ეწოდილებათ. ჩვენ ერთი კვირის განმავლობაში ვიმყოფებით სამუშაო რეჟიმში, ჩვენთან ჩამოგზავნდნენ საზოგადო მოღვაწეები, ჩვენი პოლიტიკოსები, გასვლები მქონდა სოფლებში, ქალაქში დღეს ძალიან ბევრი შეხვედრები მქონდა. განწყობა ნათელი არის. საზოგადოებაში არის, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, საზეიმო განწყობა. ესეთი რამ ჩემს ცხოვრებაში არის პირველად, როდესაც ერთსულოვნება, მთელი გურულები არის ერთსულოვანი აი ამ გადაწყვეტილებაში. გურულები ხვალ ვარს ეტყვის სააკაშვილსა და მის რეჟიმს. ისინი ირჩევენ განვითარების გზას, ისინი ირჩევენ თავისუფლების გზას, ისინი ირჩევენ პოლიტიკური კულტურის ამაღლების გზას და თავისი ქვეყნის კეთილდღეობის გზას. ძალიან დიდი მადლობა ბატონ თემურ. აი ესეთია განწყობა გურიაში. მე შევეცადე რომ ნათლად გადმომეცა ეს განწყობა, რომელიც აქ გურიაში სუფევს. რაც შეეხება ხვალინდელ სცენარს, ჯერჯერობით უცნობია, უბრალოდ არახმაურებენ პარტიის ლიდერები და კოალიციის ლიდერები, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, ასევე არ არის ცნობილი და ასახელებს თუ არა ხვალ კოალიციის ლიდერი ბიძინა ივანიშვილი აქ გურიის მაჟორიტარ კანდიდატებს, თუმცა ის რომ ხვალ გაიმართება მსვლელობა, ანუ კოლონების მსვლელობა ოზურგეთში ჩოხატაურიდან და ჩოხატაურიდან ოზურგეთის მიმართულებით, ეს ცნობილია. თუ ვინ ჩაუდგება ლიდერების სათავეში, ეს კი ჯერჯერობით უცნობია. დავალოდოთ ხვალინდელ დღეს როგორ განვითარდება მოვლენები. დიდი მადლობა ნოდარ, ჩვენ ველოდებით უკვე ხვალ შენგან ახალ ამბებს. ეს ხო ნოდარ ჩაჩუა ოზურგეთიდან.